ეს არის ჩვენი აზრით, ჩვენი შეხედულებით, ის მოედანი, სადაც შესაძლებელია დაიწყოს დიალოგი იმის გამო, რომ ორივე მხარეს კონფლიქტის პირობითი ხაზის ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც არსებობს ის დიდი ინტერესები, მათ შორის გარემოსდაცვის ინტერესები. დიალოგის დაწყება ამასთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოს ხელისუფლებას აქვს გარკვეული პოზიტიური გამოცდილება, მაგალითად ჯანდაცვის სფეროში, და ვფიქრობთ, რომ გარემოსდაცვის სფეროც ასევე აქტუალურია და არანაკლებ მნიშვნელოვანია.